რა გაკეთდა? არაფერი. არც გვეკითხებიან, თუ სოფლისაა ხალხს უნდა შეეკითხონ. მე მაგალითად არც გამიგია. ან როცა გავიგე უკვე გვიანი იყო, არ ვიცი მე. აბა სად წავიდა ის გამოყოფილი ფული? წელს იძახი, ხო, წელს რა გასულ წელს. უბანში წყალი არა გვაქვს. აი ეგ ახლა ურნებია დასადგმელი, ესენი უნდა შემოიტანონო და დადგან როგორც ამინდიზე არის ახლა ზამთარში ხო ვერ გააკეთებ არა. და ეს სპორტული მოედანი უნდა გაუკეთდეს. რომ აი მოედნის გაკეთება ჩვენო არ გვინდოდაო უპირველესად პრობლემა არის სარწყავი წყალიო. სარწყავი წყალი არის გასაკეთებელი, აი ეგ რომელსაც ვერ გააკეთებენო. თქვენ ესე რომ ვერ გავაკეთებთ. ვერ გავაკეთებთ იმისა ზევიდან არის ცხენვალიც და აქ ჩაკეტილი იმათა და აბა როგორ იქნება თორე. ხო, ეს წყალი გააკეთეს, ეს ობელისკი გააკეთეს, ეს მოსაცდელები გააკეთეს და რა ვიცი მე მონაჩი. სანამ ოკუპირებულები ვართ, ჩვენ არაფერი გვეშველება რა, ზედმეტია ლაპარაკი აქ, წყვილი და წყალი ნაყე ისევ წყალია დამთავრდა, მეტი არაფერი. სანამ ოკუპირებული ვართ, ჩვენ წყალი არ გვეშველება. პროგრამის ფარგლებში რა გაკეთდა? პროგრამის ფარგლებში არა უშე რა, გაზი გაგვიმყანეს აგე რა, გამრიცხება გააკეთეს. არა, ეგ ისეც უნდა გაკეთებულიყო. ხო, ეგ ახლა სხვა ახლა რაც აი გამოყოფილი, ახლა კიდე აი გამოყოფილია, რაღაცა რასაც მოთხოვდა, ვეტყვით მე გააკეთებენ და დანარჩენი რავი ამ თანხაში რაც მოსთხოვეთ თქვენ სოფელმა? გაკეთდა, გაკეთდა, აგრე ლიტველების სახლი კაი დარბაზი გვაქვს. ხო, გზები მოიხრეს რა შეგადაში გადა. ეხლა კიდე ჩვენი პრობლემა ისევ წყალი, ეს წყალი, წყალი. თუ წყალი არა გვაქვს, მშივრები ვართ. ფრინველიც გაწყდა, წყალი რო არ არის მინდორში, რა უნდა და ხო. აი ეგ არის მეტი არაფერი თორე. სოფელს უნდა დახმარება ამ მოსარწყავ წყალზე, რომ ამ ეს ნაკვეთები არ დაყაროს ამ ხალხმა. თორე სულ განადგურებულია მთელი სოფელი ყველაფერი. ნაკვეთი გააკეთდა, რა გადგინდა ნაკვეთი, თუ შიგ არაფერი მოიყო, რა უნდა რა ადგინდა ნაკვეთი. აი ეხლა რო გავიაროთ. თუ გნებავთ არ მიმართეთ თქვენს გამგებელს? გამგებელ კი არა, გაიგუეგა ამერიკამ და გერმანიამ გაიგო და ვინ აღარ გაიგუეგა. რომ ზეღდულეთში წვეთი წყალი არ მოდის და რო არ იწყობა მინდორი. ეგა მსოფლიომ იცის უკვე გან. ხო და გორში არ იცის გორმა და თბილისმა, მა ვიღამ იცის. და რეაგირება. აი ეგ არის, უნდა შველა აი ამ საქმესა.